Ուզարմազարի տրագեդիայի կոմոգեսներով, ռոմելից սորետ մեղ ուտխը տղես կան վիթարդա, վակցինացիս դա ծգեպի դանք ուեղանաշի, չեմի կոլեգա, մերեմ է ծգինա չամուսուլազ է, արմիցք է ես առասուտես վիղավ իմա թոջախշի, սոպլշի, նախ է բավշևի, մե ուղլե, շոբլե, ոջախի, ուզարմազարի տրագետ դիամողթը, վտուլիա սավուվարի, դար ատքման ունդա աման ձալիանի մոգ մետամ, թլիանատ, վակցինացիս պրոցեսի առամարդով Սամցխե-Ջավախեթիի դա ախալցի խեշիվ տկատ, առամետ թլիանատ կեղանաշի մաշին, թելի օրիկ իրա սուլատ գաչեր դա վակցինացիա Սումցա վակցինացիազ է, այս ձալիան իշույատի է, ձալիան իշույատի է, այս չելու ամողթտեստուք ատ հոր սամ միլիոն, շեղ նամակալիտատ չույն որի միլիոնի ացրագուակ կակետեբ ուլի, ամխնիս գան ոլուբաշի ամ կովիդիս, դա սամի շեմ տխոյուա անապիլակսիս, սեկուտիլիս արա, այի անապիլակսի ուրի շոգիս, ռազեց սավուբարի եղո մեգի ստանդակավ շիրևիտ, եղա մեր վերջավերևի եկսպերտիզի, սանամ եկսպերտիզա բոլո սիտուաս արիտքոյս իկ, իկ սերիոզուլի ժելուբամի դիզդակ, սերիոզուլի կուլև է բիկ իդև, ռոմ սաբոլոտ իտքաս ռադա, ռայի խոմ միզեզի կարդացվալ էպիս. Համիտում մեղ խարատքման դա շելվազոգ երտրամ է վիցի, մանգրամ է խաղի էտերջ, համազև էր վիսա ուբրեպ սանամ սաբուլու դասկունա արիք նեվա։ Դա պտուլի է, կետան խմեպիտրոր ատքման ունդա աման սերյուզլոտ իմոք մեդա Սամցխե-Ջավախեթիից դա կերզոտ ախալցիխեշի ացրիս մաչոն է վլեպց է, դա թլիան ատքաղանաշի, միտորով ես ամսակի տղզ է մարդով տկեն տանարմեսա ուբրեպիան, սխար եգիոնեպշի ծրովար, իկացիս մեկ բա ես կիտխա, դա ռթուլի, պասուխի ամուկ կիտխազ է, Սամցուխալոտ կիտերտխել խասուս ավրով, նու գարդուլեպ է բեղլա չու են տանարսեպով սպեցիալուրի իժգամեպիս կոմիտետ սվեցախիտ, իմունիզացիս ռոմել զետաց սպեցիալուրի ռիպորտիկ էտ տեպա, սպեցիալուրի փորմա արսեպովս, ռոմելսաց համեցինով դա սպուլվեպի ավսեպ են, ռո ադամիանց, թու ացրիշ եմ դգոմ ու վիտարդեպարամ է, կարդուլ է բաշ էլվայի խոսես, տեմպերատուրիս մոմատ է բաշ է, կոնդա սատղաց ասոցանդ է, սերյոզ ուարգմև տիմաս ռոմլսած դաչերդա ռամոդեր մեզ սատի, ացրիշ եմ դգում էմերջենսշի կոպնա, ան շելբա էրթի որի սամիտղ է ստացիոնարշից, որմոցամդ է իղոյսետի շեմ տխովար, ալբատ դագիլևի է, թխու ասպիրինի, ծիտրամոնի, լոցայիք իտխավոտ ասպիրինի, ծիտրամոնիս ինստրուկցիաս նախավոտի մաս ռագվերդիտի մոգմետեպա շելովո մաս կոնդես, այսիա Սամցուխարոտ մագրամ, սիկ դիլիանով աշեգիմ ծիրդեպա ռադիկալուրատ, կեքնեպամ խոլոտ էրթե ուլիշ եմ տխոյովի։ Ամիտոմ, ռաշ էի լբակակիտես, իրվ էլ իդամ թավարի արիս իսավ կոմունիկացի, անու ադամիան էպտան ուպրով ախլոսուն ամ թվիտ չեգնեպա, եմ իսարով ես աղուցի լվելի, մովի դա այցր, ացի, իկի թունա մի վիտետ, հաչեի ձլեպա, այրասաց ես մարաթոնի եմ սախուրել, առով, էխլա չու են թան, ռոմ չամով էդիտ, էխլա սոպլեպշի, սատաստղես Սոպլիս եքիմ էպտան էրթատ, մեծ ալիան գուլիմ ծղտեպա, որոմ զոգադատ չեմի կոլեգ էպի, Սոպլիս եքիմ էպի արիան
არც თუ ისეთი აქტიური როგორიც უნდა იყვნენ. Არ არიან აქტიური მასშტაბები სოფელში. ვის აქვს ყველაზე მეტი გავლენა დღეს და ხალხი ვის უყურებს? Სოფლის ექიმს, სოფლის მასშტაბებს, არა? Და იქ ვინც არის სოფლის რწმუნებული და ეგრეთ წოდებული ვინც არიან, ვინც გამოირჩევიან, აი, კაი თამადა თუა სოფელში, კარგად გამორჩეული ადამიანი, ვინც სოფელი, ვისაც სოფელი პატივს სცემს. აი, ეს ხალხი უფრო უნდა დაგვიდგეს გვერდში და პირველ რიგში თვითონ უნდა იყვნენ აცრილები. დღეს ყველა ჩემს კოლეგას რო ჩავდიოდი სოფელში, ვეკითხებოდი: შენ აცრილი ხარ თუ არა, ექიმი, ექთან? Ჯერ ისინი უნდა იყვნენ აცრილი და მისცენ მაგალითი ხალხს აცრის მათ. აი ეს პირველი, ეს არის საკომუნიკაციო კამპანია, უფრო ძლიერი და უფრო აქტიური, ვიდრე განვახორციელეთ. Ანუ რაღაცას ვაკლებთ, ხო? მეორე, რა თქმა უნდა, მე არ უმალავ ამას, ხო? ხშირად ვამბობ, რომ სამედიცინო პერსონალისტვის და მასწავლებლებისთვის ეს უნდა იყოს სავალდებულო. Და კიდე გარკვეული ჯგუფებისთვის, ვისაც ადამიანებთან ხშირი შეხება აქვთ. Матус она იყოს სავალდებულო. Усაფრთხო. Усაფრთხო. მე ვფიქრობ, რომ მაინც რაღაცა ეტაპზე, იცით, ეს სავალდებულოება არასოდეს არ წესდება კამპანიის დასაწყისშივე. ყველა ქვეყანა რაღაც ზღვრამდე მივიდა. ისრაელისტვის ეს ზღვარი იყო, თქვა 55-58%. მე აღარ იცრებოდა ხალხი და დააწესეს მე. ამერიკისთვის ეს იყო სადღაც 60%. 60% შემდეგ დააწესა ამერიკამ იმისთვის, ჯარისთვის სავალდებულოება, დააწესა ფედერალური მომსახურებისთვის სავალდებულოება. გარდა ამისა, არსებობს ეგრეთ წოდებული არაპირდაპირი მანდატორიზმის მექანიზმები, რომელსაც თითქმის ყველა ქვეყანა და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენს მივმართავთ ამას. რას ნიშნავს ეს არაპირდაპირი მანდატორიზმი? Ანუ თუ ორჯერ აცრილი არ ახარ ახლა, ვერ მიხვალ კარგ რესტორანში და ვერ ივახშმებ, ან ვერ ისადილებ, არ შეგიშვებენ, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების სისტემა. ეს უნდა ამუშავდეს ქვეყანაში. ვერ შეხვალ, თქვათ, საბანკო დაწესებულებაში, ვერ შეხვალ ზოგიერთ საჯარო დაწესებულებაში. Ну, გასაგებია, არავინ აგიკრძალავს აფთიაქში შესვლას, იმიტომ ეს ესენციური სერვისია და პროდუქტების მაღაზიაში, მაგრამ ვერ შეხვალ, თქვათ, დიდ მოლში, ვერ შეხვალ კიდევ ბევრ. ვერ ჩაჯდები შეიძლება ტაქსში, იმიტომ რომ უნდა აჩვენო ტაქსის მძღოლს, რომ ტაქსის მძღოლი ვერ შეიძლება მატარებელში ვერ. ახლა თვითფრენავში ხო ვერ ახვალთ, თუ არ აჩვენეთ, რომ წვანე ბარათი გაქვთ, ანუ ან აცრილი არ ახართ, ან PCR ტესტი უარყოფითი არ აქვთ და ასე შემდეგ, ხო? სხვადასხვა მონაცემები შედის. ამიტომ ეს უნდა აქამდე უკვე ჩვენ ამ მიჯნაზე, ანუ როგორც გითხარით, ზოგიერთ ქვეყანა ამ მიჯნაზე მივიდა, როცა აცრა 40%, ზოგიერთმა 50%, ზოგიერთმა 60%, მაგრამ ყველას დაჭირდა რაღაცა თამასი, რაღაცა მიჯნის შემდეგ. ჩვენ სამწუხაროდ 33-37%-ზე გავჩერდებით ალბათ და მერე საჭირო იქნება სწორედ ამ ტიპის ღონისძიებების შემოღება. მაგრამ თავი მაინც არის კომუნიკაცია. თულია, თუ ასე გაგრძელდა, რა თქმა უნდა, გვექნება დღეს დილას ქონდა 4009 შემთხვევა, პატარა საქართველოსთვის, კოვიდის შემთხვევა. და 46 ადამიანი დაიღუპა გუშინ 24 საათში. ძალიან ცუდი ციფრებია, ხო? 600-700 ადამიანს უკვე მივაღწიეთ ამ ორი წლის განმავლობაში ინფიცირებულს ამ პატარა ქვეყანაში, ეს რაც ოფიციალურად არის დადასტურებული ლაბორატორიულად და ამის ზემოთ კიდე უნდა ვიანგარიშოთ, რომ ერთი ამდენის აქვს გადატანილი კიდე, რომელმაც თქვათ, ან არ იცოდა, ან სუბუქად გადაიტანა, ეგონა ჩვეულებრივი სურდო და არ წავიდა დიაგნოსტიკისთვის. Ну, სამწუხაროდ უკვე თითქმის 10000-მდე, 9000-მდე ადამიანი დაიღუპა. ეს მაღალი ციფრია. Ну, ხშირად гиперболизиრება მიდის, რა თქმა უნდა, მასმედიაში. ჩვენ სერიოზული ეგრეთ წოდებული ჭარბ სიკვდილიანობას ვეძახით ამას. ქონდა გასულ ნოემბერ-დეკემბერში და აგვისტოში. ჯერჯერობით სექტემბერი არ აქვს დათვლილი, იყო თუ არა ჭარბ სიკვდილიანობა. მაგრამ მოგესწრებათ, ახლა კი ყოველწლიურად საქართველოში სადღაც 46000-მდე ადამიანი სხვადასხვა დაავადებით იღუპება, მაგრამ 10000 ადამიანი ერთი დაავადებით რაღაცა პერიოდი კოვიდი იყო სიკვდილიანობის ნომერ პირველი მიზეზი ბოლო ორი თვის განმავლობაში მსოფლიოში, ევროპაში და ჩვენთანაც. ამიტომ თუ ზომებს არ მივიღებთ და არ გავითავისებთ, რომ ერთადერთი ზომა არსებობს დღეს მხოლოდ მეტი არაფერი, რომელიც აკავებს ამ ეპიდემიას, ეს გახლავთ აცრები. და მოსახლეობის დიდი ნაწილი არ აიცრება,
Մաշին գեկնեբա ყოველ 2 თვეში ისევ ასეთი ტალღები, ისევ 3-4000 შემთხვევა და სამწუხაროდ მოგესალმებათ რომ სადღაც დაახლოებით ყოველ 1000 ადამიანზე, ინფიცირებულზე, სამწუხაროდ 15-20, 25 ადამიანი დაგვეღუპება. ამიტომ ჩვენ რატო ვამბობთ, რომ ავიცრათ ერთმანეთისთვის. Ანუ ყველაზე თავარია რომ დიდი სოლიდარობა გამოვიჩინოთ ერთმანეთისთვის. ვიცრებით პირველ რიგში ჩვენთვის, რომ ჩვენ ვიყოთ დაცული, ანუ რაც რა გიდასტურებთ აი ამ დიდ მასალაზე, იგივე რაც ჩვენთან დაგროვდა ახლა. Миллион, უკვე თითქმის 2 მილიონი ათს რა ჩატარებული ქვეყანაში, 1.900.900 რაღაცა. Ну, 2 მილიონამდე ავიდა, ათს რა და არა ადამიანი. Ადამიანი აცრილია მილიონამდე, ორჯერადად 900 30000-მდე და ერთჯერადად აცრილია მილიონზე უფრო მეტი. აი ამ დიდ მასალაზე ვიცით უკვე რომ აცრა დაახლოებით 9 ჯერადობით იცავს ადამიანს რომ ის არ დაინფიცირდეს. რას ნიშნავს ეს რომ თუ არის 100 აუცრელი ადამიანი და 100 აცრილი ადამიანი აცრილებიც ავადდებიან კოვიდით. გიდასტურებთ მაგს, მაგრამ რისკი რომ აცრილი დაავადდეს კოვიდით თუ ექნა კონტაქტი კოვიდიათთან, ჩვენს მასალაზე დაახლოებით 9 ჯერ ნაკლებია. ანუ დაახლოებით 9 ჯერადობით იცავს აცრა კოვიდისგან. დაახლოებით 20 ჯერადობით, 22 ჯერადობით იცავს რომ თუ დაემართა კოვიდი აცილს, ის არ მოხვდეს სავანტყოფოში, ან არ მოხვდეს რეანიმაციულ განყოფილებაში და არ დაიღუპოს. აი ასეთია ციფრები და უნდა გავითავისოთ ეს უყველა. იმიტომ რომ ეს ადრე ბევრს ეგონა და დღესაც რომ დავდივარ ახლა სოფლებში, დღესაც რომ ვიყავი, ბევრს გონია რომ ეს არის ჩვეულებრივი გრიპი, ჩვეულებრივი სურდო, მე რა რომ მოვიხდით და კი ბატონო, ახალგაზრდების შედარებით ჩვენ სიკვდილიანობის 85% გვაქვს 60 წლის ზემოთ. 10% გვაქვს 50-დან 60 წლის ასაკში და დანარჩენი 5% უკვე არის 50 წელს ზემოთ. ანუ კი ბატონო, ახალგაზრდები თან ხვდებით, რომ შედარებით ადვილად იტანენ, მაგრამ აი ახლა იგივე 12 ბავშვი ყავს დაღუპული 18 წლამდე. ეს არის ძალიან ცივი მოწონება. დიახ, ამ 2 წლის განმავლობაში 15 დედა. ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია, როდესაც ანუ ორსული ქალბატონი იღუპება. ამიტომ ვეხვეწები ყელს ასე გამოუწოდებ ხოლმე ქალბატონებს, ორსულებს რო ხვდები, რომ წაადიდგენაცვალი აიცერით, იმიტომ რომ ეს ვირუსი ძალიან ვერაგია ორსული ქალბატონების მიმართ, ის განსაკუთრებით მესამე ტრიმესტრში ძალიან რთულდება დაავადება, თუ ორსულს დაემართა კოვიდი და მხოლოდ და მხოლოდ აცრა იცავს ამისგან. და ვეხვეწები, ახლა 20000, 25000 ორსულია ერთდროულად ახლა საქართველოში. 4000-მდე აცრილი, მეტი არა. არა და სუთხოვნა სუ მუდარა რომ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა თითოეული სიკვდილი ტრაგედია, მაგრამ ორსული ქალბატონის გარდაცვალება ეს არის ჩვენთვის და ყველასთვის განსაკუთრებული განცდა. ამიტომ დავიმახსოვროთ და გავითავისოთ ეს რა, ახლა დღეს შემთხვევით ხო არა ვართ სამცხე-ჯავახეთში არა? ეს ორი დღე ყოველს სამი დიდი სოფელი უნდა შემოვიაროთ ამ მარათონის ფარგლებში. უდეში მივდივარ ხვალ, შემდეგ ახალციხის ერთ-ერთ სოფელში წავალ, მე ბორჯომის ერთ-ერთ სოფელ ბაგურიანში ვიქნები კიდე და ყველგან ერთი და იგივე. ახლა აი მაგ გუშინ დღეს ცოტა გამიხარდა ასპინძაში, არაუშავს თქვათ, მოცვის მაჩვენებელია, არაუშავს. Ну ძალიან чудია ახალ ქალაქში. ძალიან დაბალია ნინოწმინდაში. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ერთად. იმის ძალიან დიდი ახსნა განმარტებაა საჭირო და სულ მუშაობა იმისა, რომ როგორმე მოსახლეობა ავიცრათ. სადამდე 60% ეს არის, რომელიც კარგად შეგვაჩერებიებს, გამიგეთ ეპიდემიას. თუ მოზრდილი მოსახლეობის დღეს 33% არის. 60% თუ აიცრა, კარგად შეგვაჩერებიებს ეპიდემიას. თუ 80 იცოცხლეთ, მე რომ 80-ზე უკვე თქვენ პირბადით აღარ იჯდებით. ახლა ჩვენ 2 მეტრი გვაქვს დაშორება ერთმანეთთან და აღარ იჯდებით და აღარ ვიჯდებით ერთმანეთთან პირბადით. აი ახალგაზრდებს, ვინც დღეს აქ მოვამუშაობენ, 80% თუ ავიცრებით, ახლა დანიელებმა მოიხსნეს პირბადეები, იმიტომ რომ 80-90% აცრილია მთელი დანიის. ყოველ წელს იცით, ახლა გრიპზე ყოველ წელს
უკვეშ გჭირდება, ხო? გრიპის ვაქცინის დაცვა არის სადღაც 60-70% იცავს. კარგია, ახლა რომ მიეჩვია ხალხი და იკეთებს შემოდგომაზე გრიპის ვაქცინას, ადვილად გადააქვს თუ დაემართათ გრიპი. რა შეეხება ბუსტერს, ყველა ამ ვაქცინას რაც დღეს ესეთი არასოდეს არ ყოფილა კაცობრიობის ისტორიაში. დღეს 400-მდე ვაქცინა კოვიდის არის ყოლევის ფაზებში. ეს არის სხვადასხვა ტიპის ვაქცინები, რომელთა დამცველ უნარიანობა ზოგის არის 6 თვე, ზოგის არის 10 თვე. მუშაობენ ვაქცინებზე, რომლის დამცველ უნარიანობა შეიძლება იყოს 2 წელი, 3 წელი. აი მაგალითად, ეხლა თუ ჩვენ ბავშვობაში თქვენ ახალგაზრდა ხართ, ალბათ აცრილი ხართ, ხო, პოლიომიელიტის საწინააღმდეგოდ, ბე ჰეპატიტი, რაც ჩვენთან კალენდარული აცრებია. აი წითელა, ვთქვათ, წითელა საწინააღმდეგოდ აცრილი იქნებით 1 და 5 წლის ასაკში, ორჯერადად. ეს ნიშნავს, რომ თქვენ აღარ გჭირდებათ მთელი სიცოცხლე აცრილი ხართ, მაგრამ თუ წითელას ეპიდემია იქნა ქვეყანაში, მაშინ შეიძლება თქვენს ბუსტერი ერთი დაგჭირდეთ. აი დაახლოებით ასე იქნება ამ ეტაპზეც. ანუ ორჯერ თუ აიცრებით კოვიდის საწინააღმდეგოდ, საკმაოდ ახართ დაცული სულ მცირე 6-დან 10 თვე. მერე ეს ანტისხეულები და იმუნიტეტი ნელ-ნელა ჩამოდის ქვემოთ და საჭიროა ეს გამაძლიერებელი, რასაც ბუსტერს ვეძახით ამ ეტაპზე. რომ ჩვენი მთავარი რეკომენდაცია არის 5. რომელსაც საზოგადოება ამ პანდემიის პერიოდში უნდა ვიცავდეთ. პირველი, ყველამ უნდა ვატაროთ პირბადე. ჯერჯერობით სანამ 80%-ზე არ ავალთ, მთელი მოსახლეობა აცრის. გარეთაც და დახურულ და გარე სივრცეებში პირბადე. მეორეა დისტანცია, ხო, ჩვენ გვიჭირავს 2 მეტრიანი და ახლობით ცოტა მეტი დისტანცია და საშიში ერთმანეთისთვის არ ავართ. მესამე არის ვისწავლეთ არა, ახლა ეს სასტუმრო კარგად არის მოწყობილი, სადაც ვართ, შემოდიხარ, ხელებს დაიმუშავებ, ყველგან არის ამის საშუალება. ვისწავლეთ, ხო, ადრე თქვათ რომ ეუბნებოდი ხალხს, რომ ხელები ხშირად დაიბანე, დამცინოდნენ მერე და თურმე გჭირდება არა, ხშირები ხელის ხშირი დაბანა და ეს დეზინფექცია მოქმედებს სერიოზულად. შარშან გრიპი თითქმის არ ქონდა, იმიტომ რომ პირბადეს ვატარებდით და ახლა გრიპის სეზონი იწყება მალე ნოემბერში, ხო? და ასევე ხშირად ხელებს ვიბანდით და ოთახებს ვანიავებდით, ერთ-ერთი მთავარი. მეოთხე ეს არის სწორედ დიდი თავშეყრების თავის არიდება, რომელიც ნუ სამწუხაროდ ქართველებს ვერ გადავეჩვიეთ ამ ქორწილებსდით, ქელეხებს. ახლა ვიცი თქვენ ამ პოლიტიკურ შეკრებაზე მეკითხებით და ამ იმეებზე. რა თქმა უნდა, ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ნებისმიერი მიზეზით, რა მიზეზითაც შეიძლება უნდა იყოს შეკრება, ვამბობთ, რომ არ არის ეს რეკომენდირებული. თუმცა იგივე საგანგებო ერთ როცა შარშან საგანგებო მდგომარეობა შემოდიოდა, როცა რეკომენდაციები იქ მაშინ კანონში არ შევიდა ცვლილება და ის არ შეეხო პოლიტიკურ პროცესებს. ამაზე მე ახლა პოლიტიკაში იცით რომ თავს ვარიდებ ნებისმიერ პოლიტიკურ კითხვაზე პასუხს და მაგრამ გუშინაც მე პრესკონფერენციაზე თუ გუშინ წინ თქვი რომ რა თქმა უნდა ჩვენ არ მივესალმებით არავითარდით თავყრილობებს. ჯობია რომ თავი შევიკავოთ ნებისმიერი დიდი თავყრილობა, იმიტომ რომ ეს არის მომატებული რისკი დაავადების გავრცელების და მეხუთე რეკომენდაცია ეს არის უკვე ვაქცინაცია. მთავარი. აი ამ 5-დან ყველაზე მთავარს ვიტყოდი მე დღეს, ეს არის პირბადე და ვაქცინაცია. აი ეს ამ 5-დან, რა თქმა უნდა, 5-ვე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უფრო მთავარი არის პირბადე ძალიან სერიოზულად იცავს. იცით რომ თუ ორივეს გვიკეთია პირბადე და ერთ-ერთი ჩვენ ვართ ინფიცირებული, გადადების შანსი 1%-ზე ნაკლებია. ისევე როგორც აცრა გითხარით, რომ თუ ვარ მე აცრილი, თქვენ ან თქვენ აცრილი ბრძანდებით და მე არა ვარ აცრილი, ანუ აცრილი ბრძანდებით სრულად ორჯერადად და გასულია მეორე აცრიდან 14 დღე, ანუ იმუნური პასუხი უკვე არის, მაშინ გადადების შანსი აი მას რომ გადაზდოთ სხვას დაახლოებით 8-ჯერ ნაკლებია. ან სხვისგან თქვენ გადაგედოთ დაახლოებით 8-ჯერ ნაკლებია. ამიტომ ეს უნდა გავითავისოთ. ვატაროთ პირბადე და ავიცრეთ.